საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 27 აგვისტოს სიახლეებს ნინო ვარდაპეტიანი გაგაცნობთ. კორონავირუსით კიდევ 73 ადამიანი გარდაიცვალა და 4031 პირი დაინფიცირდა ქვეყანაში. რაც შეეხება რეგიონს, დღეის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში COVID ინფიცირების 100 ახალი შემთხვევა დადასტურდა. საქართველოში დღიურად აცრილია 26418 ადამიანი. აცრასთან დაკავშირებით ცვლილებაა ქვეყნის მასშტაბით სინოფარმის პირველ დოზაზე რეგისტრაცია დროებით იზღუდება. დღეიდან 27 აგვისტოდან სინოფარმის ვაქცინის პირველი დოზით ადმინისტრირება, როგორც წინასწარი ჯავშნით, ასევე ცოცხალი რიგით ვაქცინის დამატებითი პარტიის მიღებამდე შეუძლებელია. შეზღუდვა არ ეხებათ იმ პირებს, ვინც პირველი დოზით აცრის ჯავშანი გააკეთა 27 აგვისტომდე ნებისმიერი მომდევნო თარიღისთვის. შეუფერხებლად გრძელდება მოქალაქეების აცრა სინოფარმის ვაქცინის მეორე დოზით. ჯეოჰოსპიტალსის ბორჯომის სამედიცინო ცენტრში პირველი დოზით აცრის მსურველებს შეუძლიათ დაჯავშნონ და აიცრან ფაიზერით ან სინოვაკის ვაქცინებით. მოსახლეობა ვეღარ გაირეგისტრირებით რეგისტრაციას და პირველი დოზის შემთხვევაში, ვაქცინაციის პირველი დოზის შემთხვევაში შეზღუდულია დარეგისტრირება. ხოლო მეორე დოზა მიიღებს ჩვეულებრივად მომსახურებას, დარეგისტრირდება და ჩვეულებრივად მიიღებს მომსახურებას. რაც შეეხება სხვა ვაქცინაციის პროცესებს, უწყვეტ რეჟიმში მუშაობთ. ვირტუალურად დარეგისტრირებული პაციენტები ფაქტიურად განვლებულია 27 რიცხვის მდგომარეობით. პირველი დოზა, ვინც უკვე განახორციელა, გაიკეთა, მათ ავტომატურად შეუძლიათ დარეგისტრირება და მიიღონ მეორე დოზის ვაქცინა. დღეს საკრებულოს მორიგის სხდომა გაიმართა. დეპუტატებმა 13 საკითხი განიხილეს, თუმცა ძირითადი განსახილველი თემა იყო ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ჩამოყალიბების და მისი სტრუქტურიზაციის პროცესის განხილვა, რომელსაც ყველაზე მეტი დრო დაეთმო. ასევე ისაუბრეს მუნიციპალიტეტის ახალგაზრდობის განვითარების სტრატეგიასა და სამოქმედო გეგმის დამტკიცების შესახებ, რასაც სხდომაზე აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. უფრო დეტალურად რა საკითხები განიხილეს საკრებულოს სხდომაზე ლიზი საფარიანი გვიამბობს. ბაკურიანის განვითარების სააგენტოს, რომელსაც ჩამოყალიბების შემდეგ გარკვეული ფუნქცია-მოვალეობების შესრულება ოქტომბრიდან უნდა დაიწყო, მარტისთვის გადაიდო. ფუნქციონირება უნდა დაიწყო 4 მიმართულებით: ზედამხედველობა სამშენებლო ნაწილზე, არქიტექტურული ნებართვის გაცემა, დასუფთავებისა და მომსახურების ნაწილზე. ამის შესახებ დეპუტატებმა დღეს სხდომაზე ისაუბრეს. განიხილეს ის საკითხები, რაც ბაკურიანისთვის ტექნიკის შეძენასა და ინფრასტრუქტურის საკითხის მოგვარებას ითვალისწინებს. წარმოდგენილი იყო აგრეთვე ერთ საკითხად ბაკურიანში სამომავლოდ თუ სად უნდა იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერების ლოკაციები, აგრეთვე ის დეპო, სადაც განთავსდება ის ტექნიკა, რომელიც ჭირდება სააგენტოს ბაკურიანის სრულფასოვანი მომსახურებისთვის. ლოკაციები შერჩეულია იმის შესაბამისად, ეს წარმოდგენილი ჰქონდა ჩვენ საკრებულოს სხდომაზე ორთოფოტოზე დატანილი თითოეული ლოკაციის კოორდინატებით და მოვიწონეთ, ეს არ არის საბოლოო, შესაძლებელია შეიცვალოს, უბრალოდ მოვიწონეთ ეს მიმართულება, წარმოდგენილი ლოკაციები და ამ პროექტს კი ჭირდება კიდევ დახვეწა. დეპო გათვალისწინებულია 70 ერთეულ ტექნიკაზე. ამ ეტაპისთვის ცნობილია მუნიციპალიტეტისთვის, რომ ჩვენ შეძენილი გვაქვს დაახლოებით 11 მილიონის ღირებულების ტექნიკა, მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტი 10 ერთეული და ეს ყველაფერი ჩაშვებული იქნება ბაკურიანთან მიმართებაში და კიდევ ველოდებით დამატებით ტექნიკას, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი შეიძენს მსოფლიო ბანკის დახმარებით. მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, ზოგი ლოკაცია არის კერძო საკუთრება და ამაზე არის ფონდების ჩართვის სააგენტო და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ჩართული, რომლებიც ახორციელებენ მოლაპარაკებებს, მოხდება გამოსყიდვა თუ მონაცვლეობა ამ ტერიტორიების და გარკვეული პროცედურები ჭირდება. ასევე ისაუბრეს მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიასა და სამოქმედო გეგმის დამტკიცების შესახებ, რასაც სხდომაზე აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. წარმოდგენილი იყო 2021-2024 წლის ახალგაზრდებისთან ურთიერთობის სტრატეგიული გეგმა, სამოქმედო გეგმა, რამაც გამოიწვია გარკვეული დეპუტატების გარკვეულ დეპუტატებში გამოიწვია კითხვით ნაწილი, რომ ეს როგორ განხორციელდებოდა, მიიღეს შესაბამისი პასუხები, გადაიზარდა პოლემიკაში, მაგრამ ეს ჩვეულებრივად საკრებულოს სხდომისთვის
თანამდები პროცესია, რაც დღეს მოხდა საკრებულოზე. მუნიციპალიტეტის მერიამ სხდომაზე ერთ-ერთ საკითხად განიხილა და წარმოადგინა ბორჯომის მუნიციპალიტეტის 2021 წლის ბიუჯეტის 6 თვის შესრულების ანგარიში. ბორჯომის მუნიციპალიტეტის 2021 წლის ბიუჯეტის შემოსულობების ნაწილი, გეგმიური ნაწილი შეადგენს 27.900.000 ლარს. 6 თვის განმავლობაში შემოვიდა 11.200.000. გეგმა შესრულდა 99%-ით. 6 თვის გეგმა. ძირითად მუხლებში შემოსავლების ნაწილში გეგმა ზოგ მუხლში გადაჭარბებით არის შემოსული, მაგრამ გრანტების მუხლმა განსაკუთრებით იქონია გავლენა ბიუჯეტის შემოსულობებზე და შესაბამისად არ შემოვიდა იმ რაოდენობის, რაც დაგეგმილი იყო. მაგრამ წლის განმავლობაში ეს ამ ნაწილში გრანტების მუხლში გამოსწორებული იქნება სიტუაცია, რადგან ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება გეგმიურად მიმდინარეობს და რა თქმა უნდა გეგმა შესრულებული იქნება. მაგრამ ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილზე გარკვეულწილად პანდემიური პროცესებიც მოქმედებს და აქედან გამომდინარე 6 თვის გეგმის შეუსრულებლობა ნაწილობრივ აქედანაც იქნა განპირობებული. რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს, გეგმიურად მიმდინარეობს ხარჯვითი ნაწილიც. დღეს დეპუტატებმა სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 13 საკითხი განიხილეს. რაც შეეხება მომდევნო სხდომას, სავარაუდოდ მომავალი თვის ბოლო პარასკევს გაიმართება. შესაძლოა ეს იყოს ბოლო სხდომა 2 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე. დაგეგმა შენი ბიუჯეტი ბორჯომსა და ახალციხეში საპროექტო იდეების მიღება 31 აგვისტოს ჩათვლით არის შესაძლებელი. მოქალაქეებს, რომლებსაც სურთ საკუთარ სოფელში, უბანში, თემში რაიმე ინფრასტრუქტურული პროექტი განახორციელონ, საშუალება აქვთ გამარჯვების შემთხვევაში დაფინანსება ადგილობრივი ხელისუფლებისგან მოიპოვონ. ბორჯომის მუნიციპალიტეტი პროგრამას წელს პირველად უერთდება და ადგილობრივმა თვითმმართველობამ ბიუჯეტში გამარჯვებული პროექტების დასაფინანსებლად 320.000 ლარი გაითვალისწინა. სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამა ხორციელდება USAID-ის კარგი მმართველობის პროგრამის ფარგლებში და მისი პარტნიორია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი. სწორედ პარტნიორი ორგანიზაციის მიერ საინფორმაციო შეხვედრები მიმდინარეობს ქალაქსა და სოფლებში ადგილობრივ მოსახლეობასთან. ბორჯომისა და ახალციხის მუნიციპალიტეტებში საინფორმაციო შეხვედრები გრძელდება. სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის წარმომადგენლები ქალაქსა და სოფლებში ადგილობრივ მოსახლეობას ხვდებიან და სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამის შესახებ ინფორმაციას აწვდიან და მასში ჩართულობისაკენ მოუწოდებენ. მოქალაქეებს საპროექტო წინადადებების ონლაინ ატვირთვა შეუძლიათ მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე. თითოეული პროექტის ბიუჯეტი არ უნდა აღემატებოდეს 80.000 ლარს. საერთო ჯამში დაფინანსდება 4 პროექტი, ერთი ქალაქში, 3 კი სოფლებში. მოხარული ვარ, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტი მხარს უჭერს სამოქალაქო ბიუჯეტს და მისი განხორციელებისათვის 2022 წლის ადგილობრივ ბიუჯეტში 320.000 ლარია გამოყოფილი. ეს არის ძალიან კარგი შანსი ბორჯომელი მოქალაქეებისათვის განახორციელონ საკუთარი იდეები, რომელიც წაადგება ადგილობრივი თემის ინტერესებს. ჩვენ მოხარული ვართ, რომ შევუერთით საინფორმაციო კამპანიას, ჩვენი მიზანია თითოეულ ადამიანამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია, რომ არც ერთი კარგი საპროექტო იდეა არ დარჩეს სამოქალაქო ბიუჯეტის მიღმა. საპროექტო იდეების წარდგენისვა და 31 აგვისტოს იწურება. თავდაპირველად მოხდება საუკეთესო განაცხადების გადარჩევა. შემდეგ კი მოქალაქეების მიერ ხმის მიცემის საშუალებით გამოვლინდება გამარჯვებული პროექტები. სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამა ხორციელდება USAID-ის კარგი მმართველობის პროგრამის ფარგლებში და მისი პარტნიორია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი. პროგრამის მიზანია გაიზარდოს მოქალაქეთა ჩართულობა საჯარო ფინანსების მართვაში და მეტი პროექტი განხორციელდეს ადგილობრივი მოსახლეობის პრიორიტეტების გათვალისწინებით. რას გულისხმობს სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამა, რა სახის საპროექტო იდეების წარდგენა შეუძლიათ ადგილობრივებს, როგორ მოხდება საუკეთესო პროექტების გამოვლენა და დაფინანსება. ამ თემაზე ახლა უფრო ვრცლად გადაცემის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ეთერში გვერდება. დღის ამბების შეკითხვებს უპასუხებს ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების ხელმძღვანელი ნინო გიუაშვილი. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის.
მადლობა. დიაგნოზირებთ სამოქალაქო ბიუჯეტის შესახებ. ეს არის პროგრამა, რომელიც აძლევს ჩვენს მოსახლეობას შესაძლებლობას მონაწილეობა მიიღოს ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში. რაც ყველაზე ხელსაყრელი გზა არის მოსახლეობა ჩართული იყოს საჯარო ფინანსების მართვაში. ზუსტად წერეთ პირველად ჩავერთეთ აღნიშნულ პროექტში. ჩვენი მუნიციპალიტეტი აღნიშნული პროგრამისთვის 2022 წელს გამოყენებს 320,000 ლარს. თანხაში წარმოგგენილი თანხაში დაფინანსდება 4 პროექტი. ერთი პროექტის ღირებულება განისაზღვრება 80,000 ლარის ოდენობით. 4 პროექტიდან ერთი პროექტი განხორციელდება ქალაქის მასშტაბით, ხოლო დანარჩენი 3 პროექტი განხორციელდება მუნიციპალიტეტის სოფლებსა და დაბეჭდში. ჩვენ აღნიშნულ პროექტში თავერთეთ დიდი მონდომებით, იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მოსახლეობისაგან მივიღებთ საინტერესო ინფრასტრუქტურული იქნება თუ სხვა საპროექტო წინადადებებს, რომლებსაც განახორციელებთ 2022 წელს. დიახ, ვისთვის არის გათვლილი ეს პროექტები, ანუ ვის შეუძლია წარადგინოს ესეთი პროექტები და როგორი სახის პროექტები უნდა წარმოადგინონ მოქალაქეებმა, რომ დაფინანსდეს? საპროექტო წინადადების წარმოდგენა შეუძლია ნებისმიერ სრულწლოვან გუნდს, რომელიც არის ბორჯომის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული. აქ საპროექტო წინადადებების შეზღუდვა არ გვაქვს, ანუ შეუძლიათ ნებისმიერი იდეა, რასაც ფიქრობენ, რომ თავიანთ მუნიციპალიტეტში განხორციელდება, წარმოადგინონ. ჩვენ ნებისმიერ საპროექტო წინადადებას განვიხილავთ. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ არსებობს წინასწარ დამტკიცებული კრიტერიუმები ამ პროგრამის ფარგლებში, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს წარმოდგენილი საპროექტო წინადადება. თუმცა მოსახლეობას ამ კრიტერიუმების ცოდნა წინასწარ არ მოეთხოვება, მათ მხოლოდ საპროექტო იდეა უნდა წარმოადგინონ ჩვენთან და მერიაში შექმნილი სამუშაო ჯგუფი უზრუნველყოფს წინასწარ დამტკიცებული კრიტერიუმების შესაბამისად საპროექტო წინადადებების გადარჩევას. აქვე აღნიშნავ, რომ აღნიშნული პროექტი ხორციელდება USAID-ის ორგანიზებით და ბორჯომის მუნიციპალიტეტის დაფინანსებით. მუნიციპალიტეტი აფინანსებს სრულად 100%-ით საპროექტო წინადადებებს. კი ბატონო, ხშირად დასმულა მოქალაქეების მხრიდან შეკითხვები, რომ მაგალითად საკუთარი ბიზნესის განვითარების ან სოფლის მეურნეობის მიმართულებით თუ შეუძლიათ წარადგინონ საპროექტო იდეა, ან არსებულის განვითარება თუ შეუძლიათ. ანუ ასეთი ტიპის კითხვებს როგორ უპასუხებდით თქვენ? ამ შემთხვევაში რამდენად შესაძლებელია ამ პროგრამაში ჩართვა? დიახ, ეს ზუსტად ეს წინასწარ დამტკიცებული კრიტერიუმები გულისხმობს ამ მიმართულებას. საპროექტო წინადადება აუცილებლად უნდა იყოს მუნიციპალიტეტის უფლებამოსილება. შესაბამისად, ახლა თქვენ რა სფეროებით დააფინანსეთ, დაასახელეთ სექტორი ქვეყანაში ფინანსდება სხვადასხვა უწყობების მიერ. თქვათ, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, თქვათ, კერძო სექტორი, ანუ ამ მსგავს ტიპის პროექტებს სამოქალაქო ბიუჯეტი არ გულისხმობს. ანუ რომ დავაკონკრეტოთ და რამდენიმე მაგალითი რო ჩამოვთვალოთ, როგორი ტიპის პროექტები შეუძლიათ წარმოადგინონ ინფრასტრუქტურული პროექტებიდან, უფრო ნათელი რო იყოს მოქალაქეებისთვის. აქ შეზღუდვა არ გვაქვს ინფრასტრუქტურული კუთხის მიმართულებით. მთავარი არის, რომ წარმოდგენილი პროექტი ხორციელდებოდეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, აუცილებლად იყოს თვითმმართველობის უფლებამოსილება. პროექტი არ იყოს მუნიციპალიტეტის მიერ დაგეგმილი ან მიმდინარე პროექტი, ასევე ტექნიკურად შესაძლებელი უნდა იყოს. თორე როგორც ასეთი რა ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მიმართულებით რაღაცა კრიტერიუმები იყოს ან პრიორიტეტები განსაზღვრული წინასწარ, ანუ კონკრეტულად რა პროექტი უნდა წარმოადგინოს, ესეთი მიმართულება ასე არ არის შეზღუდული. ნებისმიერი საპროექტო წინადადება ინფრასტრუქტურის მიმართულებით შეუძლია
წარმოადგენენ მოსახლეობამ. მაგალითად, სოფელში მოსახლეობას თუ სურს ბავშვებისთვის სკვერის მოწყობა, ან შესაძლოა სანიაღურე სისტემის პრობლემა აქვს, გზის მოწესრიგება სურთ. ალბათ ასეთი საპროექტო იდეები მისაღებია და ბორჯომის მუნიციპალიტეტის მხრიდან შესაძლებელია მათი დაფინანსება. და აქვე დავაკონკრეტებ, ნინო, თუ შესაძლებელია, ალბათ საპროექტო იდეა არ უნდა შედიოდეს ერთი მოქალაქის ინტერესებში, ხო? ანუ სოფელს თემს უნდა სურდეს ამ პრობლემის მოგვარება, ხო? ალბათ ასეთი ინიციატივებია უფრო მისაღები. დიახ, იცით როგორ არის ახლა თქვენ პრიორიტეტებით ჩამოთვალეთ, ეს ყველა პრიორიტეტი პირდაპირ განეკუთვნება სამოქალაქო ბიუჯეტის თემას. თუმცა ახლა ეს რომ თემზე იყოს მორგებული, ეს შეზღუდვად არ გვაქვს. მაგრამ ახლა სკვერის მოწყობა და ვთქვათ სანიაღვრე არხი, რა თქმა უნდა, იქნება სულანად თემზე მორგებული. თუმცა ესეთ საპროექტო წინადადების წარმოდგენა არ არის მთავარი, რომ აუცილებლად დაფინანსდება ეს პროექტი. თვითონ პროგრამა მოიცავს ეტაპებს. კი ბატონო, ამ ეტაპებზეც აუცილებლად დავსვამ კითხვას. აი ახლა იმაზე ვისაუბროთ, როგორც ვიცით, საპროექტო იდეების წარდგენა 31 აგვისტოს ჩათვლით არის შესაძლებელი. ამდენდე რამდენი განაცხადია შემოსული და კარგად რომ განვარტოთ მოქალაქეებისთვის, როგორ უნდა წარმოადგინონ საპროექტო იდეა. ელექტრონულად თუ მაგალითად მერიაში უნდა მოვიდნენ, ანუ ეს პროცედურები როგორ უნდა გაიარონ და სად ნახონ მაგალითად სააპლიკაციო ფორმა. დიახ, მოგახსენებთ ამ დრომზე შემოსული არის 14 საპროექტო წინადადება. მოქალაქეებს შეუძლიათ ელექტრონულად წარმოადგინონ საპროექტო წინადადებები ბორჯომის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე borjomis.gov.lg, ასევე მუნიციპალიტეტის Facebook გვერდზე მითითებული არის ონლაინ პორტალი სახელწოდებით დაგეგმე შენი ბიუჯეტი, მარტივი განაცხადის ფორმაა შესავსები. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მოიცავს, ანუ საპროექტო წინადადების წარმოდგენისთვის აუცილებელია მოქალაქის იდენტიფიკაცია, პროექტის განხორციელების კონკრეტული ლოკაციის მითითება, პროექტის დასახელება და პროექტის მოკლე აღწერა. იმისათვის, რომ დარეგისტრირდეს ონლაინ საპროექტო წინადადება. ეხლა 5 დღე გვაქვს დარჩენილი საპროექტო წინადადებების მისაღებად, მე მოვუწოდებ თქვენს მოსახლეობას და აქტიურად საერთოდ აღნიშნულ პროგრამაში. კი ბატონო, თუ კითხვები აქვს მოქალაქეს, სად უნდა მოგმართოთ, ან როგორ უნდა დაგიკავშირდეთ ამ შემთხვევაში? კითხვების შემთხვევაში შეუძლიათ Facebook გვერდზე დასვან კითხვები და თქვენ შესაბამისი სამუშაო ჯგუფი უპასუხებს კონკრეტულ შეკითხვებს. საპროექტო განაცხადების მიღების შემდეგ ვინ და რა კრიტერიუმების მიხედვით გამოავლენს საუკეთესო პროექტებს და ასევე როგორ მოხდება გამარჯვებული პროექტების გამოვლენა და შემდგომში უკვე დაფინანსება. დიახ, მოგახსენებთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, 31 აგვისტოს ჩათვლით არის საპროექტო წინადადების მიღების ვადა. შემდეგ უკვე 15 სექტემბრამდე მერიაში შექმნილი სამუშაო ჯგუფი უზრუნველყოფს საპროექტო წინადადებების გადარჩევას, როგორც აღნიშნეთ, წინასწარ დაკითებული კრიტერიუმების შესაბამისად. და შემდეგ უკვე, როდესაც ეს სამუშაო ჯგუფი გადაართვევს საპროექტო წინადადებებს, 31 ოქტომბრამდე იწყება ამ პროექტების ონლაინ კონკურსი ხმის მიცემით. და 31 ოქტომბერს ხმათა უმრავლესობით გამოვლინდება ზუსტად 4 გამარჯვებული პროექტი, რომელიც უნდა დავაფინანსოთ მომავალ წელს. შემდეგ უკვე ეს ხმათა უმრავლესობით გამოვლენილი საპროექტო წინადადებები დამუშავდება მერიის სხვადასხვა სამსახურების მიერ 1 ნოემბრიდან 10 ნოემბრის ჩათვლით და უკვე აისახება 22 წლის ბიუჯეტის პროექტში. ანუ განხორციელება მოქალაქეს იმ შემთხვევაში თუ გამარჯვებული გახდა მისი საპროექტო იდეა შეძლებს 22 წლიდან, ხო? რა თქმა უნდა, ეს თვითონ საბიუჯეტო კოდექსით ამას გულისხმობს, რომ ბიუჯეტი იგეგმება ახლა 2022 წლის ბიუჯეტის პროექტი საბოლოო ვერსია დგება 15 ნოემბრამდე და ზუსტად 15 ნოემბერს შედგება
ბიუჯეტის პროექტი, ამაში იქნება გათვალისწინებული ზუსტად სამოქალაქო ბიუჯეტის მიერ სამოქალაქო ბიუჯეტის პროგრამით შერჩეული პროექტები, რომელიც ეს ხდება ისედაც პროცედურულად 22 წელს უნდა დაფინანსდეს. თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ, რომ 4 პროექტი დაფინანსდება, ერთი ქალაქში, 3 სოფელში და თითოეულის მაქსიმალური ბიუჯეტი არ უნდა ცდებოდეს 80,000 ლარს. იმ შემთხვევაში თუ თქვათ ნაკლებ ბიუჯეტიანი პროექტი წარადგინა მოქალაქემ, მაგალითად 30,000-იანი, 50,000-იანი და თქვათ არის მეტი პროექტი, რომელმაც მოწონება დაიმსახურა. ანუ შესაძლოა 4-ზე მეტი დაფინანსდეს თუნდაც მცირე ბიუჯეტიანები და თუ არ იყო თქვათ 4-ვე 80,000 ლარიანი პროექტი. ანუ ამ შემთხვევაში დიახ, თუ შესაძლებელია. ეს ჩვენ წინასწარ განვსაზღვრეთ ბიუჯეტი, რომელიც რა თქმა უნდა არის სავარაუდო. 320,000 ლარი არის განსაზღვრული სამოქალაქო ბიუჯეტისთვის, თუმცა 80,000 ლარი არის ზედაზღვარი თითოეული პროექტის ღირებულებით. თუმცა, რა თქმა უნდა, ნაკლებ ბიუჯეტიანი პროექტებით დაფინანსდება, რომელიც გაიმარჯვებს ონლაინ კონკურსში თანმიმდევრულად ხმების რაოდენობის მიხედვით. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ თქვათ პირველი ეტაპი გაიაროს შერჩევის მისმა პროექტმა და ვინ იქნება იმ კომისიაში სავარაუდო პირები, ვინც შეაფასებენ ამ საპროექტო წინადადებებს? დიახ, მოგახსენებთ, ძირითადი კრიტერიუმებია ის, რომ პროექტი აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, პროექტი უნდა წარმოადგენდეს მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებას, პროექტი არ უნდა იყოს მიმდინარე ან დაგეგმილი მომავალი წლის ბიუჯეტით თვითონ მუნიციპალიტეტის მიერ, ასევე პროექტი უნდა იყოს ტექნიკურად შესაძლებელი, ან ტექნიკურად პროექტის განხორციელება ტექნიკურად უნდა იყოს შესაძლებელი. სამუშაო ჯგუფი დაკომპლექტებულია მერიის სხვადასხვა სამსახურის ხელმძღვანელების მიერ. ეს არის საფინანსო სამსახური, ინფრასტრუქტურის სამსახური, იურიდიული სამსახური, ვინც უზრუნველყოფს კრიტერიუმების მიხედვით საპროექტო წინადადებების შეფასებას და შემდგომში გადაწყვეტას. 15 სექტემბრიდან დაიწყება ონლაინ ხმის მიცემა და აქ უკვე მოსახლეობის თართულობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ხარი დაუჭირონ თავიანთ თემში იქნება თუ მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში მოსახლეობის მიერ წარმოდგენილ პროექტებს თავისი შეხედულებისამებრ, რომელიც წარმოადგენს პრიორიტეტს ხმამისცემს და გამოვლინდეს გამარჯვებული პროექტები. დიახ, მეც მოვუწოდებ მოქალაქეებს გამოიყენეთ შანსი 31 აგვისტოს ჩათვლით ელექტრონულად წარადგინეთ თქვენი საპროექტო იდეა და გამარჯვების შემთხვევაში მოიპოვეთ დაფინანსება თქვენს თემში ინფრასტრუქტურული პროექტის განსახორციელებლად. მადლობას გიხდით ჩართვისთვის, მაყურებელს შევახსენებ, დღის ამბების შეკითხვებს პასუხობდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების ხელმძღვანელი ნინო გიუაშვილი. ახლა კი გამოშვების დასრულებამდე ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ როგორი ტემპერატურაა მოსალოდნელი ბორჯომსა და მეზობელ ქალაქებში. ასეთი იყო 27 აგვისტოს დღის ამბები. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და Facebook-ის გვერდზე. დღის ამბები ორშაბათამდე გემშვიდობებად. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.